მინდა ყველას მოგილოცოთ შობა ახალი წელი, გისურვოთ ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა. 2018 წელი არ იქნება იოლი წელი, ისევე როგორც ჩვენი ცხოვრება არ არის იოლი. მინდა ვისურვო, რომ ყველა სირთულე, რომელსაც მომავალ წელში შევხვდებით, ქცეულ იყოს სიკეთედ. ყველა ცრემლი სიხარულად. ყველა ტკივილი სიბრძნეთ. ყველას გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ მშვიდობას და კაცთა შორის სათნოს.